ხმელთაშორის ყველაფერი საიდან დაიწყო, იცი რომ თავი და თავი ყველაფრის არის, თავი რა. მე რო ის მანამდეც ხოლმე წერდი ლექსებს რაღაცა მეგონა რომ რაღაცას ვაკეთებ და ის, მაგრამ მე ერთხელ მომივიდა ეგეთი უცნაური რაღაცა, რაღაცა ჩხუბი მოხდა, რაღაცა წამიყვანა ერთმა ჩემმა ახლობელმა რაღაც საჩხუბრად და იქ რაღაცა ის ტიპი დაჭრა იმ ტიპმა და გამოვარდა დალით რა. და რომ დავინახე რომ ტიპი აი მარადონა მორბის ჩემზე დალით რა. ოღონ ვურთისმაგვირად ფეხზე ხელში უჭირავს დანა. Ну, გაქცევის მეტი არაფერი არ მომდომებია, მაგრამ ვერ ვასწრებ ვერაფერს. ჯიბეშიც რაღაცა მიდევს დანა, მაგრამ ვერ ვიღებ. ვერაფერი ვერ მოვასწარი და ავიღე და წავედი ხელებით. აი ესე დავიფარე ხელი და აი ესე წავედი და მე მახსოვს ბუფ რაღაცა და ესე გადავტრიალდით და მოვიკიდე ხელი და უხედავ ტარია. აუ მაგარია. ოღონდ ვერ გავიგე რა. ფედავ დანა და მივხვდი რომ მოვკვდინე, მომკლარა. თავში ჩამარჭო დანა. ხოლო ის დანა ხო პირი ხო მახსოვს დავინახე და თავში დანა მაქ ტარამდე ტარი აღარა, მარტო ტარია აქ. ეს მონადირის დანა. და მეთქი მოვკვდი. Da aik mohta is pasvis cheni turatskina da arkvira. Mogdi, mara ar mogdi. Da ais kotika rats zveli michide adre kotika da tel tbilisi ro itsnobda da ragatsa ai ukve medavride ra. Ukve im moralit rats adre viqavi ro ai rats mashin adre itleboda chemtis kai michobat mozobat ragatsa mtskhino da ragatsa sar gavaketebdi. მას არ ან პირიქით რასაც ადრე გავაკეთებდი ესა მოჭი მოკალი რა ის კოტიკა უბრალოდ მივხვდი რა ჩემ თავში რა ხარ მოხდა სასწაული ესე იგი შანსი არ არის ეს თავი არის სასწაული და უკვე დავიჯერე მაგის ეს რუბრიკაში ცოცხალი თქვენ შეხვდებით ირაკლი ჩარკვიანს და მის მეგობარს კოტე ყუბანეიშვილს. კოტე, ირაკლი, აი ეს ხალხი უბრალოდ ვინც მართლა ეს შექმნეს. დიდი რეაქტიული რაკეტა ჩაჟდნენ და გაფრინდნენ რა. შენ იდეალურ მეგობარს ეძებ სატელიტური ანტენი თავზე. იქ წერია იმ პირველ წიგში რომ რეაქტიული კლუბი დაიბადა ირაკლის სახლში. ნუ ეს ტერმინი რა. რეაქტიული ვიყვარე 97 წელში რაღაც ის იყო, ნათობი იყო ჟურნალი ხარ ჯარსებულს თუ არა და იქ იყო ჩემი ლექსი რეაქტიული მარტოობა დაძაბული გამოთ. აი იქიდან წამოვიდა ეს რეაქტიული და მე კოტე რომ მოვიდა უკვე თქვი რომ მოდი კლუბი გავაკეთებ და ერთხელ რეაქტიული ერთხელ მოვილაპარაკე. ამას ჯერ თავიდან გქონდა რომ არა არა და რეაქტიული ესეთი აი ის იყო გეზმის რეა თვითონ სიტყვა რეაქტიული დაში რეაქტიული კლუბიც ის როგორი ცენზურით მიდიოდა და დაში ეს მეუბნეოდა რომ ეს რეაქტიული რა ის არის და რაღაც ხალხი და რაღაც არა არა ყველგან წინა ძალიან მაგარი წინა მოგდა ხომდა რა და ბოლომდე ეს გავიტანე რომ ყოფილიყო რეაქტიული ჩვენი პოეზია არის აბსოლუტურად სტერეო პოეზია. ამას ქმნის ორი კაცი. ეს ხო ორი აბსოლუტურად სიგიჟით, სიშლეგით შეპყრობილი ადამიანი. ორი პოეტი, ორი ნიჭიერი კაცია. ეგე. რომელიც ერთმანეთში საუბრობს. ეგე, როცა მე ვიყავი, სამნი ვიყავი. ეგე, მაგრამ ნუ ყველაფერს თავი და თავი ესენი პატა იყო იქ უდაზე და ეგე პერიოდულად ნუ უამრავი ხალხი შემოდიოდა. გიორგა გუგული ამოვარდა, იქ რაღაცა ეს დამწერელი ლექსი, კარლო კაჭარავა მოდიოდა, იათაშვილი მოვიდა, დათო ჩიხლაძე, მარაცხოველი პოეტები მოვიდნენ, ვიღაცა მხატვრები, პლეხანოველები, ვიღაცა გახსოვს ის აბსურდული და დაბინდული და ორდენი და რაღაც ესეთი, ისინი დაგვიპირისპირდნენ. Ну, მოკლედ რაღაცა движение გაიჩიტა ისეთი მოძრაობა. Yeah.
პოეზია სწორედ ისა რო ვიღაც ორ კაც შთაუნერგო ის რწმენა რო ისიც უნდა შეეცადოს კიდე ერთხელ თავის თავის რეალიზაციისთვის გაუჩნდეს ის რწმენა რო რაღაცის შეცვლა შეუძლია თორე რეალურად ვერაფერს ვერ შეცვლა იმ წუთას როცა ის ჰიპნოზის ქვეშ არის ის ცვლის თავის თავს ეს არის ტალღა ახალი საახლის ჩამარხული უფრო ძლიერად ვიდრე შეგეძლო ჩელოს ნუგეშით პირველად მაინც გაღიმება ამინდის აღვირს საიმედოდ ომის უბეში ხელებს გაითფო ფცვენის სიშიშვლე ანთებული ფანჯრების ქარში გამყინვარების სიხარულს არბებს პატარა ნავში არაფრის გასწრივ მე და შენ დავრჩით და გვეში აი აქ ხდებოდა ნუ აი кошмарი და რაღაცა ყველაფერი ხდებოდა და ეს აი ამ ოთახში ხდებოდა და მთელი ღამეები ერთი 2 წელი 3 წელი აქ ეს იყო მექა აი ისი რა აი თანამედროვე ხელოვნების პოლიტიკურ ოფშენის სექსუალურ აქვე ტერი ყველა განსე მომის მინემე არც სიყვარული მარტოს არც სიძულვილი მკლავს უყურეთ ეთრა დათო ჩემ გადახოტილ თავს მე არ მაჩვენებს არკემ ვერ უყურებს ის მე აგროვებ მარკებს და აღამჯერას ხვის მოუთო ყავიგზლობის და სიგარეტის წამს მე ფურთელი ვარ სნობის და აღარ კარგა წამს ნუ გადაირბე ქუჭას მე დაგანახებ გზას თუ არ მომიშვერ ქუჭებს არ დაგიტყამ წას და გალევინე პივას და გალევინე კვას მე არ აგიწევ კავას არ დაგიგდე პას და შეეხება ყველას შეეხება ფულს ჰეი ხალხი ისევ ხელავს და ანარქია სურს მე ისევ მარტო გევარ და ვეღარაფერს თმობ რადგანაც მირი მე ვარ და დადგა ჩემი დრო მე ოპტიმიზმით წავსე ვარ და არ მოვიკლო თავს მე სულ ყოველთვის ასე ვარ და მეგობრები მყავს ვიყურე როგორ დახტივარ ხანის ქავარხანას ნუ ცხოვრშეზე მარტივად და მეტი ფული მარ რაკეტა უნდა გიყიდო გადაგაფრინო ზღვას გამოდი შენი ციფი და რომ აღარ გავდეს ხოლას გავდეს ხოლას გავდეს ხოლას გავდეს ხოლას გავდეს ხოლას აი პირველი ქართული ტექსტები სწორედ თქმული და სწორედ გაჟღერებული ან თანამედროვე მუსიკასთან ერთად იყო პრინციპში ირაკლი ჩარკვიანის მიერ გაკეთებული რაც მერე და მერე უფრო დავაფასე მე პირად არანაირ ესტრადაში და არანაირ ქართულ ტრადიციებში არ ისდა ეს ხო რაღაც დამოუკიდებელი ფორმა ის რაც დაწყებული იყო რაღაც ვიღაცების მიერ ხო მე მაგ პრინციპში როგორ გითხრა რა უფრო გააფართოვე ზამის ეს გაიგე შეიძლება აღმოჩნდა რომ ქეგე რომ ქართული ენა უფრო მოძრავია გაიგე ქართული ენა ესეთია რა სულ თქვა დაიწყო ნენა მემარტოობა შემაყვარა შენმა ფერება დაღლილოცნებას დაეკარგა აზრი ჩვეული შენთან ალერში ახსასრული არ მემტერება და მენატრება მარად წვანე შენი სხეული როცა ვუყურებ სხვისი ხელი როგორ გეხვევა დაჭმუჭნულ წელზე სინანულით მევსება მკერდი მე უშენობი ტანზე ჯინსი შემომეხევა და დავეგდები ედგარ პოსთან ყორანის გვერდით ჩემო ძვირფასო რადგან ყველას ეკუთვნი ახლა ბედნიერების სათავეა შენი სისრულე ჩვენ განშორებას უსასრულო სიმძიმე ახლავს და უცხო სევდა უნაპირო ბანკთან მისული შენ კი მსოფლიო სიყვარულით დარჩი გართული და აღარაფერს გეუბნება ჩემი ქართული ეს არის სონეტი დოლარს ვისი ლექსია ეს არა ნეშნალობა თავარი ეს ლექსი მივიდეს ადრესატამდე აი ეს იყო მნიშვნელოვანი ამით იყო საინტერესო მე მგონი და არის საინტერესო ეს რეაქტიული კლუბის იდეა უკუტავია ეს მისეს ვერ მოკლავ ამას იმიტომ რომ ყოველთვის შეიძლება ერაკ ჩარგვენი არღოს და კოტე არღოს მაგრამ ორმა ადამიანმა გადაწყვიტოს რომ გააკეთოს საერთო პოეტური პროდუქცია და ისეთივე ძლიერი შეიძლება გამოვიდეს და ისეთივე ძლიერი ზემოქმედება ქონდეს იმაზე მასაზე ან მე სიტყვა თქო მაგრამ გარემოზე როგორც კონდა რეაქტიული პოეზიას. გეზმის ეს იდეა, რომელიც არ თავდება თავისი არსით. აჰა. შენ გავდი ბარბის, რომელიც გარბის. მე კი ტელეფონს ვერ ველეოდი, ჩვლიტავდნენ შენი ეკლების ზღარბის და გძნობდი ვეღარ დაგეწეოდი ეს ტელევიზიას.